თელეთში ანა მიქაძე-ჩიკვაიძის საწარმოში ყველს მხოლოდ ნედლი რძისგან ამზადებენ და შესაბამისად მათ ძალიან ახარებთ რძისა და რძის ნაწარმის შესახებ ტექნიკურ რეგლამენტში 1 ივლისიდან ამოქმედებული ცვლილებები. Ამ ცვლილებების თანახმად ყველი მხოლოდ ნედლი რძისგან უნდა დამზადდეს, ხოლო რძის ფხვნილისგან დამზადებული პროდუქტის ეტიკეტზე მწარმოებლები ვეღარ დააწერენ ყველს და მათ სხვა სახელის გამოგონება მოუწევთ. ანა ფიქრობს, რომ ამ ნორმის ამოქმედებით ყველის ბაზარზე სამართლიანი კონკურენცია დამკვიდრდება და მოგებული დარჩება ამ ბიზნესის ყველა მოთამაშე. ამ კანონმა მოგვისწრო ჩვენ საღი და ნედლი რძის ლობისტებს კი არა მხოლოდ, არამედ პირველ რიგში გლეხებს. და რატომ? დღეს როცა მას კონკურენტი ყავდა ფხვნილის სახით, ამ ფხვნილის სახით ყველში მას კონკურენტი არ ყავს, ანუ ის სამი ძირითადი მოთამაშე ფერმერი, რძის მომპოვებელი, მწარმოებელი, მეყველე მწარმოებელი, რომელიც ყველს აწარმოებს და მომხმარებელი, რომელიც ელოდება ბაზარზე ყველს, რჩება მოგებული ამ კანონით. ეგრეთ წოდებული ფხვნილის რძისგან არასდროს არ გამოდის კარგი ყველი. მეტიც, 2 კვირაზე მეტი ის ვერ ძლევს. ანა მიქაძე-ჩიკვაიძის საწარმოში, სადაც 17 ადამიანია დასაქმებული, ადგილობრივი გლეხებისგან ყოველდღიურად ტონა ნახევარ ნედლ რძეს იბარებენ. რძე მხოლოდ ძროხის არის, თუმცა ზოგადად გარკვეულ დისკომფორტს იწვევს ის ფაქტი, რომ სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ბიზნეს ოპერატორებს არ აქვთ ვალდებულება ეტიკეტზე მიუთითონ თუ რომელი ცხოველის ან ცხოველების რძეს იყენებენ წარმოებაში. ნედლი რძის გამოყენების ვალდებულება რეგლამენტის თანახმად ამ ეტაპისთვის რძის ნაწარმიდან მხოლოდ ყველზე ვრცელდება, აცხადებენ სურსათის ეროვნულ სააგენტოში. მართალია ამ მიზეზით ჯერ არავინ დაუჯარიმებიათ, მაგრამ მოთხოვნებთან შეუსაბამობა გამოიწვევს ბიზნეს ოპერატორების დაჯარიმებას 400 ლარის ოდენობით, ხოლო თუ კი იგივე ქმედება 1 წლის განმავლობაში ისევ განმეორდება, ჯარიმა 1200 ლარამდე გაიზრდება. პასუხი იმაზეც არსებობს, თუ რატომ შეირჩა მაინც და მაინც ყველი. ჯერ ერთი სტატისტიკით დათვლილი რა, ყველაზე დიდი რაოდენობით ქართველი მოსახლეობა მოიხმარს ყველს, რძის ნაწარმთან ყველა რძის ნაწარმი ერთად რო შევკრიბოთ, ყველი უფრო დიდი წილია მოხმარების, ყველის მოხმარების, ეს ერთი. და ჩვენ გვინდა რომ ამით ხელი შევუწყოთ მერძევეობის განვითარებას, ანუ კონკრეტულად რძის მიღებას, ხო? ეს ერთი მხარე. მეორე მხარე თვითონ განსხვავებით სხვა რძის ნაწარმისგან, ყველის შემთხვევაში რძის ფხვნილზე დამზადებული ყველის საგემოვნო თვისებები არის უფრო ნაკლები, ვიდრე ჩვეულებრივ რძეზე დამზადებული. თუ კი ყველის შემთხვევაში აკრძალულია, რძის ნაწარმად ცნობილ სხვა პროდუქტებში, მაგალითად არაჟანში, ხაჭოში, მაწონსა თუ იოგურტში, კვლავაც დასაშვებია რძის ფხვნილის გამოყენება. მშრალი რძის თუ აღდგენილი რძის სახით ამ შემთხვევაში, მთავარია რომ პროდუქტი იყოს მხოლოდ რძის ცხიმის შემცველი და არ შეიცავდეს მცენარეულ ცხიმს. გასული წლის 1 ოქტომბრიდან დღემდე სურსათის ეროვნულმა სააგენტომ სხვადასხვა მიზეზით 35 საჯარიმო ქვითარი გამოწერა. ბაზარზე 1000-ნაირი პროდუქტია გამოტანილი. მომხმარებელს აქვს უფლება ზუსტად იცოდეს, რას თავაზობენ და შემდეგ შემადგენლობისა თუ ფასის მიხედვით თავად გადაწყვიტოს, რომელ პროდუქტზე შეაჩეროს არჩევანი. პრობლემა მაშინ იჩენს თავს, როდესაც ეტიკეტის წაკითხვა შეუიარაღებელი თვალით უბრალოდ შეუძლებელია. ყოველი შემთხვევისთვის ჩვენ თან გვქონდა ლუპაც. ვერა ვკითხულობ ბატონო. არა, ლუპის გარეშე ვერა. ვერა ვერ ვარჩევა. აი, რაღაცა ფერმკთალად არის, არა, მკვეთრად გამოხატული, საშინელებაა. მე გადავწყვიტე ლუპით ვიარო საერთოდ. ჩვენ მიერ ნაჩვენებ ზოგიერთ ნიმუშზე ლუპის გარეშე ეტიკეტის წაკითხვა სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრშიც გაუჭირდათ და ეს არც თუ მცირე პრობლემად იქნა მიჩნეული. ამასთან ორგანიზაციის ყურადღების ცენტრში მოექცა ერთ-ერთი ცნობილი მწარმოებლის პროდუქტი, რომელიც რძის სახელით იყიდება ბაზარზე, მაგრამ სინამდვილეში ეტიკეტის თანახმად ეს პროდუქტი ფხვნილზეა დამზადებული. არანაკლებ პრობლემაა ის ფაქტი, რომ ამ ეტაპზე მწარმოებლებს, რომლებიც თითქოს და ნედლ რძეზე დამზადებულ პროდუქტს გვთავაზობენ, უბრალოდ სიტყვაზე უნდა ვენდოთ, რადგან პროდუქტში რძის ფხვნილის გამოყენების ფაქტის დადგენა ამ ეტაპზე ლაბორატორიულად შეუძლებელია. ლაბორატორიულად ვერ ამოწმებენ შემადგენლობას სამწუხაროდ. თუმცა მომავალში შეიძლება დაინერგოს ეს მეთოდები და ამის შემოწმებაც გახდეს შესაძლებელი. პირველ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მხოლოდ დოკუმენტურად არის გათვალისწინებული. ანუ საწარმოში შეამოწმებენ დოკუმენტებს, საიდან შეიძინეს მათ ნაწარმი, ვთქვათ, რძის რძე იყო ეს თუ რძის ფხვნილი იყო ეს და
შემდეგ რა რაოდენობით, როგორ გამოიყენეს, ანუ მოხდება დოკუმენტური კონტროლი. მართალია სურსათის ეროვნულ სააგენტოში დარღვევების არსებობასაც არ გამორიცხავენ და მაკონტროლებელი ინსპექტორების ნაკლებობასაც განიცდიან, მაგრამ გვარწმუნებენ, რომ ევროკავშირის სტანდარტების შესაბამისად სახელმწიფო სწორ ნაბიჯებს დგამს და მკაცრად კონტროლდება სურსათის უვნებლობაც.